USAID ma da America sa vajro palatam hertoblu iniciativa is parlebshi pirveli kurzdam tavre bulebistvis este ragat specialuri dahuri organizebit umaspinzles iniciativa moitsav sakartveloshi stomart maspinzlobis industriashi saertashevisho standardebis gatsnobisa da damkvidrebis khelshetsqobis programas romelis saertashevisho brendis sasnomoebis tanamshnomlobis parlebshi ganqortsilda ukve qaut 42 pirveli kurs damtavrebuli tatia kakiashvilis siujeti unakhot antenas USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის და ამერიკის სავაჭრო პალატის ერთობლივი ინიციატივის პირველი ეტაპის დახურვის ღონისძიება გაიმართა, რომელიც საქართველოში სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიაში საერთაშორისო სტანდარტების გაცნობის და დამკვიდრების ხელშეწყობის მიმართულებით 100-მდე სტუდენტის ჩართულობას მოიცავს. ხუთთვიანი ანაზღაურებადი პროგრამა საერთაშორისო ბრენდის სასტუმროებში განხორციელდა. თბილისი და ქორთიად მარიოტში, შერატონ გრანდ თბილისი, მეტეხი პალასსა და რადისონში. სტუმართ მასპინძლობის საერთაშორისო სტანდარტების პროგრამის მიზანი საქართველოში როში არსებული საუკეთესო პრაქტიკების დანერგვა და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად 100-მდე პერსონალის გადამზადება იყო. ინიციატივის ფარგლებში მონაწილეებმა პროფესიული ცოდნა შეიძინეს და რამდენიმე მათგანმა უკვე მიიღო დასაქმების შეთავაზება მსოფლიოს სამყვანი ბრენდების სასტუმროებისგან. Ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, პირველად მოხდა საერთოდ მარიოტების ქსელში, როდესაც მიეცათ შესაძლებლობა სტაჟიორებს ყველა დეპარტამენტი გაევლოთ. Მაგალითად, მე ჩემს თავზე ვიტყვი, გავიარე housekeeping-ი, გავიარე food and beverage-ი, გავიარე ასევე front office-ი და მომეცა შესაძლებლობა ასევე ყოფილიყავი სპის თანამშრომელი. Რა თქმა უნდა, ეს იყო ერთთვიანი კვირიანი, ვთქვათ, მოგზაურობა, ასე ვთქვათ. Სასწავლო პროგრამა 5 თვეს გაგრძელდა, საიდანაც 4 თვე ანაზღაურებადი იყო. Ამ ხნის განმავლობაში მონაწილეებმა პარტნიორი სასტუმროების ჯგუფების საერთაშორისო სერტიფიცირებული ტრენერებისგან ინსტრუქცია მიიღეს. Სასწავლო კურსი მოიცავდა შემდეგ თემებს: სტუმართ მასპინძლობის საფუძვლები, HACCP, ადამიანური რესურსების მართვა, ჯანმრთელობა და უსაფრთხოება, გაყიდვები მასპინძლობის სფეროში, საზოგადოებასთან ურთიერთობა და სხვა. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტორი, რომ პროგრამაში მონაწილეობას მიიღებენ ის პირები, რომლებსაც მანამდე არც თქვათ განათლების კუთხით, არც პრაქტიკის კუთხით არანაირი შეხება არ ჰქონიათ სტუმარ მასპინძლობის სფეროსთან. Შესაბამისად, ეს ყველაფერი მათთვის აბსოლუტურად ახალი სფეროა და საფუძველი ამ პროგრამის გახლავთ ის, რომ ამ ხალხმა შეიძინოს ჯერ ერთი ცოდნა და მეორე პრაქტიკული გამოცდილება იმისა, თუ რა არის საერთაშორისო სტანდარტები სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიაში, როგორ დავნერგოთ ეს და როგორ გამოვიყენოთ პრაქტიკაზე. ჩვენი პარტნიორობა ამერიკის სავაჭრო პალატასთან ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია ტურიზმის სექტორისთვის, განსაკუთრებით სტუმარ მასპინძლობის სექტორისთვის. კურსდამთავრებულები და აკმაყოფილებენ მაღალ სტანდარტებს და წვლილს შეიტანენ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. ეს დადებით ეფექტს და გავლენას იქონიებს იმ სფეროებზე, სადაც პროფესიონალი კადრებისა და იმ ცოდნის, რაც აუცილებელია ამ სფეროების წარმატებული ოპერირებისთვის, დიდი დეფიციტია. ეს პარტნიორობა ახლა განსაკუთრებით დროულია, რადგან პროექტში არიან ჩართულები გლობალური ექსპერტები და ის სასტუმროებიც, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ. არიან მსოფლიოში წარმოდგენილი სასტუმროები და მათი თანამშრომლები სწორედ მაღალი სტანდარტების მოთხოვნებს დააკმაყოფილებენ და შეავსებენ კოვიდის შემდეგ არსებულ დეფიციტს. USAID-ის მიერ 23 მილიონი დოლარით დაფინანსებული 5-წლიანი პროგრამა DAI Global-ის მიერ ხორციელდება. პროგრამის მიზანია სოფლის მეურნეობის მიღმა არსებული სექტორების განვითარების ხელშეწყობა, რომელთაც სამუშაო ადგილების შექმნის, ინვესტიციების მოზიდვის, მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოებისთვის შემოსავლების ზრდის პოტენციალი აქვთ. რაც შეეხება ამერიკის სავაჭრო პალატას, ის 24-წლიანი ისტორიით უმსხვილესი საერთაშორისო ბიზნეს ასოციაციაა 200-ზე მეტი წევრით და საქართველოში თითქმის ყველა ბიზნეს სექტორს მოიცავს. ორგანიზაციის მთავარი მიზანია ამერიკა-საქართველოს კავშირების ხელშეწყობა და ჩვენს ქვეყანაში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება მთავრობასა და კერძო სექტორთან აქტიური თანამშრომლობით.